ამ ერთ წუთში მინდა ვილაპარაკო იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქართული ენა ჩემთვის. ქართული ენა ჩვენი მეორე დედა ენა და ამიტომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ქართული ენა, მაგრამ ეს 5-6 წლის წინ სიტყვაზე იყო ეს სიტყვა მეორე ენა, იმიტომ რომ ქართულად არც კი ვლაპარაკობდით და არც ვიგებდით. მანამდე როცა მეორე ქართული ენა მომავალ წარმატებებისთვის პროექტი დაიწყო და ქართველები ჩამოვიდნენ სოფლებში და ყველაფერი შეიცვალა. ჩვენ ბავშვებმა დავიწყეთ ქართულად სწავლა და ლაპარაკი. თან მასწავლებლებსაც ასწავლეს, რაც შეუძლიათ. ისინი ეხლა სკოლებში ატარებენ ტრენინგებს და კიდევ გახსნეს ქართული კლუბები. ჩვენ უკვე მეგობრობთ ქართველ ბავშვებთან და უფრო მეტი აქტიური მოქალაქეები გავხდეთ. კიდევ ჩვენ ალგეთში უხსნით ერთ ახალგაზრდულ ცენტრს სახელით პირველი ნაბიჯები. იქ იმედი მაქვს, რომ აქტივობებს ჩავატარებთ და კიდე ბევრი პროექტებს. მე დღეს ბედნიერი ვარ, რომ სტუდენტი გავხდი და მინდა გამოვადგე ჩემს ქვეყანას. ჩვენ ახალგაზრდა გოგოებმა და ბიჭებმა უნდა ავაშენოთ საქართველო. მე მიყვარს ჩემი ქვეყანა.